თავი მე-15. მაშინ უგალობეს მოსემ და ისრაელის შვილებმა ეს საგალობელი უფალს. ვუგალობებ უფალს, რადგან განდიდდა ფრიად. ზღვაში ჩაყარა ცხენი და მხედარი. ჩემი ძალა და დიდებაა უფალი. ის მყავდა მხსნელად. იგია ჩემი ღმერთი და მას განვადიდებ. მამა ჩემის ღმერთია და მას ავამაღლებ. მეომარია უფალი. უფალია მისი სახელი. ფარაონის ეტლები და მისი ჯარი ზღვაში ჩაყარა და მისი რჩეული მხედართ მთავარნი ჩაიძირნენ წითელ ზღვაში. დაფარა ისინი წყალმა, ლოდებივით ჩაეშვნენ სიღრმეში. მარჯვენა შენი უფალო, განდიდებულია ძალით. მარჯვენა შენმა უფალო, გააცამტვერა მტერი. შენი დიდების აღმატებულობით ამხობ შენს წინააღმდეგ ამხედრებულებს. გზავნი შენს რისხვას და ბზესავით შთან თქავს მათ. შენი ნესტოების ქარის ქროლვით აზვირთდნენ წყლები. კედლად აღიმართნენ ტალღები, შედედდნენ მორევნის ზღვის გულში. თქვა მტერმა, დავედევნები, დავეწევი, გავიყოფ ნადავლს. ჯავრს ამოვიყრი, ვიშიშვლებ მახვილს, მოსრავს მათ ხელი ჩემი. დახქროლე შენი სუნთქვით და ზღვამ დაფარა ისინი. ტყვიასავით ჩაიძირნენ აბობოქრებულ წყალში. ვინ არის ღმერთთა შორის შენი მსგავსი უფალო? ვინ არის შენსავით დიდებული სიწმიდეში, მოშიშებით საქებო, სასწაულ მოქმედო? გაიწოდე მარჯვენა და მიწამშთან თქა ისინი. წარმართავ შენი წყალობით ამ ხალხს, რომელიც გამოიხსენი. წინ წაუძეხი შენი ძალით შენს წმიდა სავანეში. ისმინეს ხალხებმა და ათრთოლდნენ. ძრწოლამ მოიცვა ფილისტიმის მკვიდრნი. მაშინ შეშფოთდნენ ედომის მთავარნი. აცახცახდნენ მოაბის თავკაცნი და შეკრთნენ მკვიდრნი ქანაანისა. დაეცათ შიში და ძრწოლა. შენი მკლავის სიმაგრემ ლოდივით დაადუმა ისინი. სანამ გაივლის შენი ხალხი უფალო, სანამ გაივლის ეს ხალხი, რომელიც შეისყიდე. მიიყვანე და დააფუძნე ის შენს სამკვიდრებელ მთაზე, იმ ადგილზე, რომელიც შენს საცხოვრებლად შექმენი უფალო, საწმინდარში უფალო, რომელიც შენ მახელებმა შექმნა. უფალი იმეფებს უკუნითი უკუნისამდე. როდესაც ფარაონის ცხენები ეტლებითა და მხედრებით ზღვაში შევიდნენ, მოაქცია უფალმა მათზე ზღვის წყალნი. ისრაელის შვილებმა კი მშრალ მიწაზე გაიარეს შუა ზღვაში. აიღო წინასწარმეტყველმა მირიამმა, აარონისდამ, დაფდაბი ხელში და მიჰყვა ყველა ქალი უკან დაფდაბებითა და ფერხულით. და ხოტბით უპასუხა მირიამმა: უგალობეთ უფალს, რადგან ფრიად განდიდდა იგი. ზღვაში ჩაყარა ცხენი და მხედარი. წაიყვანა მოსემ ისრაელი მეწამული ზღვიდან და გავიდნენ შურის უდაბნოში. იარეს სამი დღე უდაბნოში და ვერ იპოვეს წყალი. მივიდნენ მარას და ვერ შეძლეს წყლის დალება მარაში, რადგან მწარე იყო. ამიტომ ეწოდა მას სახელად მარა. დაებუზღუნებოდა ხალხი მოსეს: რა დავლიოთ? შეხლაყადა მოსემ უფალს და უჩვენა მას უფალმა მორი. ჩააგდო იგი წყალში და დამტკნარდა წყალი. იქ დაუდგინა ღმერთმა ისრაელს წესი და სამართალი და იქ გამოსცადა იგი. თქვა: თუ მთელი გულით დაემორჩილები უფლის, შენი ღმერთის ღმას, სწორად მოიქცევი მის თვალში, ყურად იღებ მის მცნებებს და დაიცავ მის ყოველ წესს, არ მოვავლენ შენზე არც ერთ სენს, რომელიც მოვავლინე ეგვიპტეზე, რადგან მე ვარ უფალი, შენი მკურნალი. მივიდნენ ელიმში და იყო იქ 12 წყაროს თვალი და 60 პალმის ხე და იქ დაიბანაკეს წყლის პირას.